Vitase po. Hai. Hochans. Eha mohade. Tsheli ragatsa gamikvita ro rari ro arezroba, tkveni toro. Tavisupla damodioda kholme da. Eha ara movida tavisupla. Rato ar vitsi. Khoda. როგორც იმას აძრობენ გოგოებს, ხო იცით? იმას რო უკეთებენ მელინებას. და რაღაც ქუდი რო არის, აი ეგრე მოვაძრე ესეც და აი ძვირფასებო ნახეთ. დედა რა დამართე კინახამ. ნახეთ. ესე ლამაზად გამოიყურება ჩემი კექსონია. ეხ არის ცხელი. ხო და ხო იცი ყოველთვის ცხელს ჭრი. დავჭრა, არ დავჭრა. ჰა, ნუ ყვირი. მოკლედ მე გავაკეთე, არ თქვაო ესო, გავიადინაო დამიწერა. ერთხელ ადამიანმა მაგასაც როხის ხორცი ქვიაო და მოკლედ ხორცის წვნიანი გავაკეთე, გავიადინა მქონდა ეს გავაკეთე. იმიტომ რომ ხახვი არ აღმოჩნდა, ლობიას უცებ ვერ გავაკეთებდი და ძალიან კარგად გემრიელად მიირთვეს გოდემ და მამამისმა. ეხლა მაინც არ დაიჯერებთ შენ რა გეტყობა უჭმილისო, არ მიჭამი არაფერში ადამიანს, მაგრამ ის არ მინდა. ამას შევჭამ. ხო და ეს უნდა გავრეცხო ცხელი წყლით. ანუ მე ქვაც ჩამოვიდან და იმაში ჩავაგდებ და ეგრე ძალიან ცხელი წყლით მინდა რომ კარგად გავრეცხო, იმიტომ რომ დიდხანს მომივიდან, ხო იცით რომ მე ყოველთვის ვდებ წინასწარ. ჯერ ტაფადავდი, ტაფაზე ჩავდე, მაგრამ გვერდებზე რაღაც მიმწვარი ვით აქ, ანუ როგორ გითხრათ, ფერი სხვა ფერები აქვს რა, როგორ გითხრათ, აი ცხიმი რომ მიაჯდება და წავს, აი ეგეთ რაღაცაები ემჩნევა, ასე რომ ცხელი თუ მოაშორებ ცივი წყლით ვერ მოსცილდება. მოკლედ აქეთ დავჭრი. ჩამოგიყვანთ და გაჩვენოთ. დავჭრათ. რა ხანც. მე თუ როგორ მომწონს. აი ზემოდანაც გაჩვენოთ. ნახეთ. აი. ნაი. ფოტოს გადავხოთ. მოცა ძალიან ლამაზია. რა ვიცი, ძალიან ლამაზია. მომწონს, მადლობა ჩემ გოგოს, რომ ეს ფორმა მაჩუკა. ფოტოც გადაღებული გვაქვს. და ეხა კიდე დავჭრათ. გემოთი ვიცი, რომ ძალიან კაი ფეო მოკლედ აქეთ მზე ადგას და გავრეცხე ყველაფერი, რო ჭამეს ბავშვებმაც, მხოლოდ ახა აი ის დამჩება იქ. მე რამდენს ადრიალებს ეს გოგო ამ თავის ექს რა გახდა ასეთი. მე ვეუბნები ჩემ თავს. რამდენი ხანია იქ არის, რა ქვია, ხუმელში გამავიწყდა. გამავიწყდა თუ დაიჭერებთ, ასეა. ავიღოთ. ნახეთ, ვაშლები სულ ზემოთა. ცოტ თებს მოვიდა, ეხა თუ არ გადმოვარდა ეგ. მოგვიდა ასე იყოს. ნაწილიც შევატოვე აქ. რა თქმა უნდა, სველი იქნება, სადაც ვაშლი არის იქ. ჰე, მოვიდა გიჟი. ჩანგალი. მე ის მიყვარს, ის ვაშლიანი ნაწილი მიყვარს, ცოტა მოსველო როა. Yeah.
ძალიან გემრიელია. აი ესეთი როგორ გითხრათ ბისკვიტი რო არის ხოლმე. ფუფულა, მცრად ისეთი ფუფულა არ არის ეხა. მაგრამ კექსებს როგორც ჩვევიათ და როგორც მიგირთმევიათ, აი ესეთია. კაია. ხო ვაცხობდი ესეც მე. კი, ოღონდ ვაშლით არ გამიკეთებია შავი. მგონი, თეთრი კი. ის მაგარი იყო. იმითი. მარცხით. თუმალინით. ჟოლოთი. ესეც არ არის ცუდი, მაგრამ ეს ვაშლია და ტკბილია. ეს ხო თავია. ნახეთ. ხნატონა და ეს არა. ეს უფრო რბილია ესენი. ჩულებივად. აი. ეს შონაძილი უფრო ბისკვიტივით, მაგრამ ის თავი. იმიტომ რომ დიდხანს დამჭა. გადამავიწყდა თან ეს საჭმელი, თან იქეთ ბავშვები და თან კოდეს მე ვაჭმევდი. შენ მაჭამეო რა, მოკლედ და ეს უნდა ჩანდეს ეს ლამაზეთ. როგორც ხო თან ჩანს ხოლმე. მოკლედ ეს. კარგი გამოვიდა, მაგრამ იცით რა მიყვის ხალხო? რა ვაცხობ ხოლმე ტაფაზე? ქიშმიშია თუ რაც არის, ყველაფერი ძირს მიდის ხოლმე, ძირში. ხო და, ეხლა ზემოთ რატო შერჩა? კინია. ცხელია, ხო? ის მინდა ვაშლი. აი რა რიგს არსა ჩამოსული იქ ამ ხოლმე. გინდა? მოდი, მოდი. რა გაქვს ნაჩენი? მოდი, მოდი, მოდი. აი რა იჩენი. მიესალმე, აბა. მიესალმე და ხელი აუწიე. შენი მამას. კეისი ჩამოვიდა ჩემი. აი ამის. ამ ტელეფონის. არ მახსოვს რომელი და რანაირია, მაგრამ გაჩენი. ამ წავიდა მოხა მოსატანა. არ მახსოვს ხალხო, მოხება. აх, ვიცი, შავი და წითელფერშია. რაღაც ორივე რაღაცნაირია. ნო, მომეწონა მაგ. მე ავარჩი ეს უბრალოდ ისეთი მინდა და იმ პირველისთვისაც. ანუ ამას ხო ყიდი და ეს ტელეფონი. ამის кейსი რა თმინდა იმასთან არ მიდის რა იმ მეორეს. მე ხა იმით ვიღებ რა უყიდი მაგ ტელეფონით. მინდა და ქალაქში წასვლა ვერ წავედი. ნათიამ კოდის კლასელის დედა. კოდის ჭირდება ახლა ცეკვისთვის რაღაც არისო ცერებზე რომ უნდა დადგდნენ მაგისთვის ჩუსტებში ჩადისო, რავი, არ ვიცი რა არის. თავისშვილისთვისაც უნდა ეყიდა. ხო და მითხა თუ გინდა შენთვისაც გამოვარტო და მე მომავალთვეში მივცე. ყოველთვის ხელს მიწყობს. ზა მაგარი გოგო, თან ეხა. მუხას უყვარს, მეც მიყვარს, იცით რომ მიყვარს. წვანი დღემანი. ხო და წვანი დღემანი მაქ, მაგრამ არ მქონდა კამა, ვერ ვიშოვე. აქ ბაზარშიც კი არ არის და ერთხელ ნათიამ მომცა.
აქეთ მითხრა ისე თუ კავავერიშო ერთი ჩავილაპარაკე მანდ რომ იქნება და აქ ყიდდეს ვინმე თქოდა. ნათია მითხრა მე მაქ მე მოგცემ. დღეს მეუბნება აქეთ კიდე კამა არ გინდაოთ? ისე გამეხარდა, ისე გამეხარდა, ნუ მე იქეთ ვერ მეუბნებოდი ახლა. კიდე ხო არა გაქვს ხოლმე მეტყოდი. ხო და ისე გამეხარდა რა არ ვიცი. მოგიტანო იქ იმაზე. კარატეზე მიდივარ ხა. ჭასოს წერს. ხოდე მომიჭერიო და მომიჭერი. აი, ახლა უკვე ჩასო. აი, ამაზე გეუბნები. სულ თავშია, ეს ხო თავია, ესენია ძილი. ტაფის. ოი, ოი, ადა. მოკლე, წავიდე ახლა მე ცვითფასებო. დავაპაუზე. მოხამოვა და იმას გაჩვენებთ და ავტვირთავ მერე ამ ვიდეოს. კოდი წელს ახლა. მე უნდა ვასწავლო. 4 საათამდე გვაქვს რომ რასაც შევწერთ. მე კარატეზე წავიყვან 4-ზე და მოგრუნებული სხვა დანარჩენს გავაგრძელებთ. ლობიანები უნდა გავაკეთო აუცილებლად, ჯერ არ გამოკეთებია. ძალიან კარგად მიიწვის ის წნიანი. რა დაგახსენე ვიდეოში? ა მე ეს ჩამოსწია და არის ისე. ეს რა არის? გამოიწერე, ეს ასეთი ახალი. აა, ძაი, ნახე. ახალი ეს ჩამოსულია. ჩემი არის ზაი, უყურე. ნუ სად გოგოშკური არ არის, მაგრამ არც ნათითურები და არც არაფერი არ დაემჩნევა. ხა ნახეთ? აი ეს გამოდის. ნახეთ? ხო, რობოტი. ჩემ გემოვნებას ვერ გაიგებს რა ადამიანი. აი ესეთი ვარ, განასეთი ვარ. ზამაგარია ხალხო. აი ნახეთ პროსტა. ნათითურები არ დაემჩნევა ესეთი ვინდა და იმისთვის. აი იმ ტელეფონის არის, ესეთი მინდო და იმისთვის. რა ქვია, 52-ისთვის. მეტი რა მოგივიდა? არაფერი? ხაფიქო, ესენი გადავყარო აბა. შენიც ჩამოვიდა? ო, რა ლამაზია. ნახე პროსტა მოხალისე. ო, ძალიან მაგარია. ტიტულები არ დაემჩნევა, მაგიტომ არის და თან ამას კამერის დამცავიც ახალი იცავს კამერებს და ჩემიც ისეთია, მაჩენე? მოგეთ მე ამისთვის მინდოდა. იყო რაღაც გოგოშკურები, მაგრამ ისინი ძვირიღიდა და ესენი არ არის. მაჩენე რა არის ხება? მუხა ეს ანიკოსია? ო, იმენა შეიძლება. ხო, კაი. ა, გაიძინე. დედი. როგორ იქანდე? ბადა გაიცნე. ეს აი ნახე? აი ფოს ესე დააყენებ და უყურებ. მიდი დაწერე შენი. всё, გავუკეთებ მე. აგატე. მიდი, მიდი დაწერე. ხმერთო. მოგლე, დაგემშვიდობებით ახლა ძვირფასებო. ეს მინდა გავუკეთო რომ მიდი. კარგა. შემოდა იქნება სუფთად ქემაიცეს ჩემი ეს ტელეფონი. კარგა, მეგობრებო. დროებით აბა და ბედნიერად.